ადამიანს დიან არასწორი შეხედულებები, რომ შენ ცხოვრებაში არავინ ზედმეტი სიტყვა უნდა გითხრას. ეს შეუძლებელია. არავინ არ უნდა დაგჩაგროს. Შეიძლება ესეთ რამე მოხდეს, არა. მეორე სეუბნიან ცხოვრებაში ყოველთვის იქნება რაღაცა, ყოველთვის შეეცდება ვიღაცა, შენს დაჩაგვრას, ამიტომ უნდა ფრთხილად იყო, დაუდგე, ფრთხილად იყო, რომ კრიმინალში არ გადაგივიდეს. მაშინ ეს ასეთ მოვლენას მთელი ღამე კი არ დაეძინება, იტყვის, რომ ეს მოხდა, მე ხო ვიცი, რაც უნდა მომხდარიყო, მორჩა. მეორეს ღამე არ დაეძინება, სამი ღამე. ეს როგორ მითხრეს? Magalitat, თქვენ საქმე გაუკეთეთ თქვენს თანამშრომლებს და უცებ ბანკეტი გაქვთ და რაღაცა და მიხვედი და შენ თანამშრომლები შენზე გადაობენ. დაგწინია. და შენ ერთი წავა და ღამე არ დაეძინება, ეს უნამუსოები აზრ ხარ, ას შეებიან და ეს თვილად გამიკეთებია ეს. რატო? იმიტომ რომ გითხრეს, რომ ყველა მადლიერი უნდა იყოს შენი. კარგ საქმეს ყო, ეს არ არის ადეკვატური. თუ გეუბნებიან ყოველთვის შენ საქმე კი აღარ დაინტერესდა ისინი რას იზავენ. დადებითად იქნება, ეს არ არის შენი საქმე. შენ სიკეთე და ქვაზე დადე და წადი, ხო? მაშინ ეს არ გიქნება ესეთი რეაქცია. მაშინ იტყვი, რომ რას იზავ, საწმენია, მაგრამ რა ვქნა, ცხოვრება ესეთია.